დიასთან მინდა გადავიდე შემდეგი კითხვით თან ყველა ეტაპზე ეხლა მე ვკითხულობ თან ეს ვთქვათ დასკვნას უფრო სწორად დღეს გავრცელებულ გუშინ გავრცელებულ ინფორმაციას სოციალური სამართლიანობის ცენტრისა რა გახდა აი ვთქვათ საფუძველი აი მსარჩელისა მათ შორის ჯერ კიდევ ასე ვთქვათ წულუკიანის მიერ შერჩეულმა ჯგუფმა ჯერ კიდევ გამოუმშრალ სულ ბათქაშზე განახორციელა საკონსერვაციო და სარესტავრაციო სამუშაოები რამაც კედლის მხატვრობა კრიტიკულ მდგომარეობამდე მიიყვანა აქ კითხულობთ რომ არაერთი საერთაშორისო დასკვნის საექსპერტო დასკვნის საფუძველზე იცოდა მან თუ რა მოყვებოდა ამ ყველაფერს მაგრამ მაინც თან მიმდევრულად მისდევდა სრულად გაუგებარ მეთოდოლოგიას და ასე და ასე ცუდი გადაფარვა რაზეც უამრავჯერ გვისაუბრია თუნდაც ჩვენი გადაცემის ფორმატში როგორც იყო გელათი გადაფარული და ყოველი წვიმა რო იყო საშჯელი მართლაც აი ამ ტაძრისთვის ხო აი რატომ იმიტომ რომ აი სულ მიჩნდება ეს კითხვა ეს არის მთავრობა სულ რო ძალიან მოდი ვთქვათ რომ ცუდი მთავრობაა მაგრამ აი რაღაცნაირად ყოველთვის ამ ქვეყანაში აი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები ეკლესია მონასტრები აი რაღაცნაირად იყო სენსი იური პოპულისტური გაგებითაც ეს იყო სალაპარაკო თემა თუნდაც ელექტორალური თვალსაზრისით და ნუ გელათის გადარჩენით უნდა ეტრაბახათ მოდი ასე ვიტყვი რატომ მოხდა ასე რატომ შეიძლება რომ ასე თანმიმდევრულად ნადგურდებოდეს გელათი ვიკა მოგესალმებით მე ვესალმები თქვენ სტუმრებს მაყურებლებს ნუ ალბათ პასუხი ძალიან მარტივია ეს არიან ადამიანები, ჯგუფი ადამიანების, რომლებიც მოხვდნენ კულტურის სამინისტროს სისტემაში ხელმძღვანელ პოზიციებზე შემთხვევით, მათ არანაირი შეხება არ აქვს სფეროსთან, არც პროფესიული, არც ემოციური, არც მოყვარულის დონეზე, მათ უფრო დაიკავეს ხელმძღვანელი პოზიციები და ნებისმიერი რჩევა კოლეგების სამინისტროს დაქვემდებარებული ორგანიზაციების ხელმძღვანელების, მეცნიერ თანამშრომლების მათთვის არის რატომღაც შეურაცხყოფელი, ისინი თავს უფრო მეტად რაღაც დაკომპლექსებულად გრძნობენ, იმიტომ რომ უვიცობასთან გვაქვს რეალურად საქმე და ნებისმიერი განსხვავებული, კრიტიკული, თუნდაც რაღაც კეთილშობილური, ხო, მიზნით ნათქვამი რომ სამინისტრომ რამე შეცდომა არ დაუშვას, რომ ძეგლი კიდევ უფრო მეტად არ დაზიანდეს, იმ დონეზე ვერ ერკვევიან საკითხში, რომ ამას იღებენ პირად რაღაც თავდასხმად, მტრად, ესე იგი, რაცხავენ ყველას და ვიკა დაცალეს სისტემა კვალიფიციური კადრებისგან, ხო? ფაქტობრივად მეცნიერები, ადამიანები, ვისაც წლებია, ხო, დაუგროვდათ გამოცდილება მით უფრო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მართვის და მოვლაპატრონობის, ისინი ყველანი გაუშვეს სისტემიდან. რეალურად ეროვნული ტრაგედია ტრიალებს გელათის თავს, ხო? და ჩდება გონივრული ეჭვი, რომელსაც აქვს ძალიან სერიოზული საფუძველი. ეს არ არის მარტო ერთი გელათის ტაძარი, რომელშიც სერიოზული პრობლემებია. თქვენ ახსენეთ ყინწვისი, ჯვრის მონასტერი, ვარძია, ტიმოთესუბანი, გრემი და ბევრი სხვა ქრისტიანული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელიც ნადგურდება და რაღაც აი კასკადური ხასიათი მიიღო მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეს არის რუსული საქმე, ვიკა, მე სხვა სარჩულს ამის ქვეშ ვერ ხედავ. კულტურის სამინისტრო და კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო, რომლის ხელმძღვანელი ემალება საზოგადოებას, ის დღეს უნდა იდგეს ეთერებში დადიოდეს და საზოგადოებას სცემდეს პასუხს, რატომ არის ჩამოშლილი ეს სისტემა, რატო ვერ ასრულებს სააგენტო მასზე კანონით ნაკეს ვალდებულებებს. ისინი თავისი გინდა დავარქვათ სამოხელეო რაღაც გულგრილობა, გინდა დავარქვათ არაპროფესიონალიზმი, მაგრამ რუსული საქმე კეთდება ვიკა მათი ხელით, იმიტომ რომ ჩვენი ისტორიული ევროპული მაიდენტიფიცირებელი ნიშან სვეტები, ხო? ტკიცებულებები, ქართული იდენტობის ნადგურდება ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, მათი მართლობის პირობებში და ეს ვის ინტერესებშია, რომ ჩვენ ქვეყანაში გაჩდეს, გაქრეს ქართული კვალი. ეს არის ოკუპანტი რუსეთის ინტერესებში და ქართული ოცნება სამწუხაროდ ძალიან წარმატებულად ამ საქმეს, ესე იგი, გადაჭარბებული გეგმითაც კი ასრულებს. ამიტომაც თუ არ შეიცვლება კულტურის სამინისტროს სისტემა და ზოგადად ოცნების ხელისუფლება, თუ არ შეიცვლება და არ მოვა მართლა ჩვენს ქვეყანის კეთილდღეობაზე, ჩვენ კულტურულ მემკვიდრეობაზე მზრუნველი ხელისუფლება, ეს პროცესები გაგრძელდება და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გამოძიება, წარიმართება გამჭირვალეთ და საზოგადოებაში უხვად დაგროვილ ყველა კითხვას გაეცემა.